Гиули Аласанес განცხადებით Михаил Саакашвили შესაძლო მოწამლის ფაქტზე უკრაინაში მოკვლევა დაიწყო. Მისი განმარტებით ამის შესახებ მას უკრაინული მხარე დაუკავშირდა. Ეს განცხადება Аласანიამ ვივამეთთან გააკეთა, სადაც ექსპრეზიდენტის მოსანახულებლად იყო მისული. Гиули Аласანეს თქმით, მისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ისევ მძიმეა. Украина ძალიან გააქტიურებულია მარცხაჯულება უკრაინის და ძალიან დაინტერესებულია იკვლევენ დაიწყეს ძალიან აქტიურად კვლევა აი მისი მოწამვლის ალასთან დაკავშირებით. Მე მომაწოდებს უშუალოდ ხდიერ და მაქვს ინფორმაცია რომ დაიწყო ეს გამოკვლევა. Ანუ ოფიციალურად ჩაატარეს სასამართლოთა გამოძიებას. Დიახ, ადასტურებ უკრაინაში დაიწყო გამოძიება სააკაშვილის შესაძლო მოწამვლის ფაქტთან დაკავშირებით. Адвокаты დამიკავშირდა იქაური და ქონდა გარკვეული საუბარი.